კარო, ჯე, დავლიეთ, ორი რიცხვია, თრალები ვართ. ხო და ანუ ოჯახით ვიცნობთ რა. ამ გოგოს მამასაც ვიცნობთ, დედასაც ვიცნობთ, იმიტომ რომ ვაჭკუჩი ნათესავები ყავდა, ანუ იქიდან ვიცნობთ რა, მაგიდან ვიცნობთ ამ გოგოს. ნუ სახელებს არ ვიტყვი, პროსტა არ მინდა რა. ხო და კაროჩე, თრალები ვართ. პირველი ანუ 31 ვილოთეთ, პირველი ვილოთეთ, მაშინ ძალიან ბევრს ვსვამდით. და ორში ვსვამ, დილას მერია ვსვამ და რა ვქნათ, რა ვქნათ, რაღაცა წავედო ზურგეთში. მეთქი, ბიჭო, გვიანია. 10 საათია სადღაც რა. 10. კაროჩ 9 საათია თუ 10, რაღაცა ეგ დროა რა, ანუ ღამეა უკვე. და ოზურგეთის მატარებელი ბოლო მიდიოდა, არ მახსოვს რა დროზე რა, ოზურგეთის გვიან ჩადიოდა რა მატარებელი. თუ სკორს გავყევით, მეგონი სკორს გავყევით. ხო, სკორს გავყევით და კაკრას რო ჩვენ დაღამდა 7 საათზე თუ 8. სკორს გავყევით ჩქარ მატარებელს, ოზურგეთის ჩევედით. ყოველშე ვერი სიტუაცია ახლა რა. ჩევედით, მივედით ოჯახში. აი, იმ გოგომ დაიწყო და დედამისმა სუფრის გაშლა რაღაც ეკეთაკეთ და ლიმონკა მაქვს რა. გრანატი. ხო და გადის აი გოგო დედამისი მიყვება და ვიღებ და იმაში რა ქვია, ვაზაში ვდებ, ეს ტრალები ვართ მაგარი. მამისი არა მოსული სახლში, ანუ მამისი არის გვერდზე მეზობელთან და იასნად უძახეს ველოდებით რა. ხო და ლიმონკა ჩავდე ესე იმაში ვაზაში, აღდი ხო. გეუბნები, ჩევანაძის ახალი გადასული დრო იყო, იარაღიც ჰქონდა, იმედი მაგარ დამიჭერენ ხოლმე. სათამაშოები ჰქონდა, სათამაშო, ყველაფერი სათამაშო იყო. ბადრი ესებო ზუსტად ეფადინი იყო. ანუ ტენია, ეს გამოდის აი გოგო და ჩემს მაგაში შეყვარებული და ხელა თვალები უხდება. ჩემი დედაზიც გეითანეთო გარეთა და შემოეთო და არ მინდაო სახლიდან წავალო, იძახო და ეთქი გოგო რა, მეთქი სათამაშოა ის, არა ქვია უჩებნი არაფერი არა აქვს, იმ პროსტა ისე მეთქი გვაქვს მეთქი რა. ეგ არაფერი, ეგ ვაფშე არაფერი ისტორია. ძვაკაც აქ ნერვოზი ვერ სვამს და წამლები ასე ბუჩქა და მისი შეყვარებულიცა და ი ვერ სვამს და მე და ეს ჩემი მეორე ძვაკაც იმენა ვიპობით რამერი ძი აი ისე ვთ მამისი მევიდა და მიდის გნიას და აი ნერვოზიანი ძახის ძვეი ძაღი მატარებელი გაგვასრებს რას მომიყვანე აგარ რა ის მატარებელი გაგასრებს წვიმს გარედი უბედური ამინდია ბიჭო მერე უბედური ამინდი დაიწყო რო ჩავეთ მერე თოჭყაპი, ქარიშხალი, ყველაფერი უბედურობას. იმუნა. აროჩე, წვეი, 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 წვეი და ჩვენ სვამ, დაკიდან ოჯახის პატრონი ისე არ გაგიშობ და გასათითაო დრო არ დაგლოც ბჯვიცნობ. კაცთან დღემდე ანუ ძმაკაცო რა, კი, ჩემზე უბროსია ბევრად, მაგრამ მაგარი კაცია და ძმაკაცო, მართლა მაგარი კაცია რა და შეიძლება ბევრი იცნობდეს და შე ოზურგეთლები თუ ხართ აქ. არ ვიტყვი რა, აი დოქში. ხო და ბოლო-ბოლო დაგულოც ამან 11-ის ნახევარზე გადის, დღემდე მახსოვს თუ 12 წუთები აკლია, გადის მატარებელი რა. საყლიდან გავდივარ და ეს ჩემ ნეროზიანიც მაგაზი პლეტის, ჩვენს აი არ ვიცი ბიჭო. სადგურისკენ გზა არ ვიცოდი, არც მე და არც ჩემმა იმან, რა ქვია, რაღაც კაროჩე ლიანდაგებზე გადავედით და მიუზდევთ ამას გარბის ბეშა. კაროჩე დეინტრა. ლიანდაგებს ხომ იყო ბაკანზე რომ მივედი, ბაკანზე ფეხი ადგა. აცილა ბაკანზე ფეხი და ჩავარდა ბაკანზე და ლიანდაგ შორის. მუხლი გადაიგლიჯა, ხელი გადაიგლიჯა, თავი გეიგლიჯა. კაროჩე იმენა დეილეცა აი მაგარი ბუხოი რო გამოგეწლება ასვარტი ფეხქვეშ. აი ჭარტ თავი და ესე წეიც. ავაყენეთ აი ფერთხავთ ამ მატარებელი იძახის და ამ კოჭლობით ბომში რომ იყავთ ხო იცი აი ეს გადაკიდული მე და ამ ჩემ ძმაკა თრალებს მიყვავს აი ფხიზელი კაცი გავბივარ იმენა და
კაროჩა აი ბოლო ვაგონ უკვე დეიძრა, მაგრამ ბოლო ვაგონზე მივედი და ჩმაშინ იყო კაროჩა ძალიან ისე რა, ანუ ბილეთების თემა და საკითხი, აი ახალი პერიოდი იყო იმის მიშას მოსდის და ანუ პატრულები და ძალიან ჟოსტკად იყო, ის უნდა ქონოდა რა ქვია პასპორტით აღებული ბილეთი და რაც კლეობები 1000 და ფოდიში და მივედი აგენ და ფუდატა მედი დამტიმდა, კან ნელ-ნელა მიდის რა, ნელ-ნელა მიდის და გვეხვეწები ტიპს რომ რჩებით ბიჭო ოზურგეთში არავის არ ვიცნოთ ვაბშე ლანჩხუთელები ვარ, ნუ დაწაგვიყვანო რჩებით მე და ამ ლაპარაკში ლიმონკა მივარდება მე ჯიბიდან. ვიცაგვიყვანს საცაგვიყვანს თქვენი კარგი ძმოთა ტიპმა გარები დაკეთა და გარბის მოდი ეჩა სათამაშოა, ვიცა სათამაშოა რა ყლა თქვენ დედაც ის გარბის იმას ჩვენ ბანჯრებში მივიზდოთ. ო გაგვიხე და აი პიზდეც თემაა და კაროჩი რა ვშობით ეხა რა, ეს ერთი ჩემი ძმა კაცი დავრჩით რა ოზურგეთში, სადგურში არ შეგვიშვეს, იკეტება ვაგანე სადგურიო, სადგურში არ შეგვიშვეს, იტოქში რა ვქნათ, რა ვქნათ, რა ვქნათ, ვფიქრობთ ყველა ვარიანტებს, ტაქსი ჩემი ყვე და ტაქსი ფული არ აქვს არავის. დაჟე ისეთი პერიოდია, აი ოზურგეთიდან ლანჩხუთში რომ ჩამოვიდნენ სახში მივიდე და უთხრა ფული მომეცნეთკი, მართლა ისეთი პერიოდი არა. ამ ფიქრებში ვარ. კაროჩი ახალი წელი არაფერიცი. მაშინ ჭადდა ყველა, ჭადის ფული ეს ძვირი არ იყო და პურის მაგერო ჭადია ხალხს და რა ის ღორის ხორცი და კაროჩე რა იმენა, აი ძალიან ცუდი პერიოდი იყო რა. კაროჩე, ნუ ღორის ხორცი იყო, იმიტომ რომ ღორის ხორცს ვზდიდით ხოლმე ღორებს რა. ხო და კაროჩე რა ვქნათ, რა გავაკეთე, იდეაში ტაქსიც არა, ორი რიცხვია, ბედობა დღეა, აი ეს ტაქსი ყველა ეს სახლში ბუხაობს. არ ვიცნობ ვაფშე არავის ოზურგეთში. აი ლიჩნად მე ვიცნობდი მარტო იმ ოჯახში, იმ ოჯახის წევრებს. ვсё. მეც ახლა კი ვიცნობ ხალხს, მაგრამ იმ მომენტში ერთ ოჯახს ვიცნობდი მარტო და всё, სამ კაცს მორჩა. იმას მანქანა არ ყავს რომ მივადგეთ და მანქანით წაგვიყვანოთ, ან ვერ მიადგები თვალი და კაროჩი ხვაზე ხარ. რა იმენა კაროჩი რა. აი ტრაქში ვართ რა, დიდ ტრაქში ვართ გარჭობილი ოზურგეთში. რა ვქნათ, რა ვქნათ, ეს ჩემი ძმა კაცი ერთ-ერთი არის საქართველოს სამგზის ჩემპიონი ჭიდაობაში, კლასიკურში და ვარჯიშობდა მან. ხო და ბჯვაქო მე, ანუ რო ვარჯიშობდიო, ნაკრებში რო ვიყავიო, რო ვარჯიშობდიო, ი ოჯახი მახსოვსო, სადაც ვრჩებოდიო რა, ი ოჯახი მახსოვსო იმენა, სადაც ვრჩებოდიო. ხოლო დევეშვით, კაროჩ ერთი 2 საათი სიარულის მერე რაღაცა სახს მივადექთ. ამ ხელა ბოკლომიადებს სახს. შიგნიდან გარედან ყველგან ბოკლომიადებს. თუ ძახეთ გვერდზე, გამევიდა, ო ბიჭებო, გენაცვალეთ, შემოით. მეთქი ესე, ესეთ სიტუაცია და იტოში დავრჩით აქ მეთქი რა და შემოდი ჩემთან მოისვენეთო რა ტიპი ძახის და იმ ოჯახი დაუკეტიათ. და გადავიდნენ ძმები ერთად საცხოვრებლად, რაღაც ეგეთ თემა იყო რა. იტოქში იქვე ცხოვრობდნენ, მაგრამ ამ პროცესში თემა ჭიშკ არ ჩამოვარდთ, შანსი არა რა პონტია ჩამევიდეთ ეხა და ამას ვეძებთ რამე ტელეფონის ნომერი ხარ გაქვს, როდურებ ჩვენ ტელეფონიც არ გვაქვს, მე მგონი არ გქონდა, მაშინ ა როგორ არა, ის მქონდა სიმენსი, მქონდა 35 ჩემი დედას ვიცავ სიმენსი ბიჭო, პოლიფონიები ბრიგადა სიმღერები ხო იცი, ყველაფერი გადმოწერილი მქონდა მაშინ. სიმერცი მქონდა პერლამუჩი გაგრასკული ძმაკაცი მალიართან მივიტან და პერლამუჩი მქონდა გადა სიმენს რო აიგა მეიღებდი გეგონებოდა iPhone 20 ბოშულა იმ პერიოდში. ხო და კაროჩე ამ ტიპმა მაშინო დეილოცო, თუნდაო თუ არ ჩამოდიხართო გენაცვალეთო, ამასობაში არ ყვევს მისი ოჯახის წევრები ამ გენის ნომრებს რა. ოდო ჭიშკართან წევიდა სმაი იმის დედა, მოხარშული ქათამეს წამოაცვა ზაბორზე. იმენა მიტის უპეტური გნეას ჭიშკართა და აი ჯემს მაგას ნერვოზე გოი ძაღი წოდატო არ ბიჭო. საავადმყოფოში რომ მიხვიდე მეუთყარი აზრი არ აქვს, წამლები გაკვენაცა გამუტარეს იგენმა ვალიტოლი, ვალიტოლი.
მთელი დოლი, ყველა დოლი გამოუტანეს იმენა და ცოტა მოდის რა, ღამის 12-ზე პირველი 2 საათია დაახლოებით ღამის. 3 რიცხვი გათენდა რა, ასე რომ ვთქვა. და მიდის უბედური დალევა, სიმო და აი ხვეწება, წამიყვანეთ მე. მე ღვინიდან უკვე გაჭაჭყილი ვარ და მე ვთქარი 1 2 ჭი გაჭაჭა და მალევე ჭაჭავხი ქეგევითი შესიმო და მაგარი თვალები ვარ. აი ძალიან თვალები ვარ და კარჩერ საათ ნახევარი იქნება ვიდეკი და ვსვამდით. ნომერი გარკვიეს, გამორთულია თელი აროჩე რა, იმერ დიტრაქში ვარ რა და ამ პროცესში რომ ვემშვიდობებით ამ ტიპს, ჩამეიარა იმ ბიჭმა და მისმა ძმა. დედამ, ყველამ რა იტოქში რა. აი დაკეტილი სახლი რომ აა რა. ჩამეიარა სახლში მივდივართ მაგრამ ახალი რაგინა ვასკა და ო პაპა და წევიდა და შეგეხუტუნე და რა ვახარ ბიჭოს იმო და წევეი სახლში ბავლიო და ამბავი იქ და აკეთე წავედი აგენტთან ბაიჩი ახ. მაგრამ აგენტო ბაიჩი რო ევედით. იმენ კორპუსში აგვიყვანეს. კორპუსში ევედ ორი ოთახი იყო და იდეაში ერთად იმითო ცხოვრობდნენ რომ ანუ მარშალ ცუდი პერიოდი იყო, აი გათბობის თემა როა ორ ოჯახზე არ განაწილებული, ერთ ოჯახში ტყებოდნენ რა და ერთ ოჯახში ძინებდნენ რა. ყოდა კაროჩე რა. აქ წევიდა იქ სმა ბიჭო. კაროჩე ფერთე მაინცი 5 საათია 6 უკვე და აი სახლი აქვია რა, აი დაკეტილი სახლი და წევეითო, ეიღო ამ ბიჭმა გასაღები სიმონ, წევეი ფეხით გევია, ბევრი არა 1 კილომეტრი არა, მაგრამ ძალიან ტრალები ვართ რა. მივედით კაროჩე და ამ ჭუჭოს სიმონ გასაღები შეეშალა, ა? სახლის. ანუ ბოკ არა, ბოკლომის გასაღების წამოღება დაავიწყე. წამედგინეთ მე ასემსუქანი არ ვიყავი, მაგრამ მოშნი ვიყავ. ტრალი 2 მეტრიან ზაბორზე რაფერ მაძრომიებდნენ აგენი. აი სამი კაცი მაწობა და მე ვიცახი და უკან რაფერ გადევედი, იცით? ამ ზაბორზე ხო ამწიეს? ე, გადაიახ, საგადევიდე 2 მეტრაა ბიჭო და ამ იმაში ჭუბში გამოკორწიალებული ასე მუცლი და ზაბორზე ასე კელი ჭკარები ჩამოკიდული ასე და კაროჩე ერთი კი გადავწიე თავი და მე დევიცახეს, მან იმენა რამის გავსკტი პროჯზე, სიმონა აროჩი არ იქნება, კი იქნება და ამას ბიჭო დასალევი გაახსენდა რომ მაცივარში დასალევი აქვს. ავანტედ ფეჩი. მაცივარში კი არა და იმაში, სხვენში. საცხარ აიტოქში დასალევი აქვს. საკუსკა ხაჭაპური წამიღო ხამე რომ მოგშივდეთო რაღაცა იქ. საჭმელი წამოღებული სიმონ და ბიჭო, აი გეფიცებით ეს ჩემი ძმა კაცი შვიჯერმე უცუდათ ვარ იძახის. დალევს ვალოკარდინს, საცხაებს დავალევებ, მე ყვეწები დალიე და სალევი ორჯი გარაყიხი, კარგად გახდები არა და უუ იძახის ცუდათ ვარ. უუ მიშველე ჯენგო, უუ ცუდათ ვარ იძახის და მეთქი ბიჭო. ამას ვეკაიფებ ჩვენ თრალები ვარ ბიჭო, კიდია რა და კაროჩ ამას გავაცხელეთ ფეჩი, გავათფეთ აი ჩემი ძმა კაცი. აა წამლებმაც იმოქმე და უკვე თფილათა აღარცივა. შარლები ეს ფეჯზე მიყუდებული ფეხსაცმელი ნასკები სუსველები ვარ ბიჭო, ის საათ ნახევარი რომ დავდიოდი აი მაგარი თავჭყაპი იყო რა, კურტკი ან ყერები ყარს ვაფშე სველები ვართ რა. ხო და შევედით სიმონ, ანუ შევედით რა ფეჯთან ზივად ესე და ბიჭო ხო ვიხთი რა, ეს ლიმონკა მაქვს იმენა ჯიბეში რა, შარლის ჯიბეში. ანუ კურტკა რო გევიძრე გადმევიტანე. არა ბრატ, ჩემზე ხელი აწიეს, მე არ გავჩერდა. ლიმონკა, კიდე ლიმონკა კი არა, პრენკოლი ჩემი დედა, ეხლა იწება, არ დაიწება. ძალიან მაგარი მთვრალი ვარ, რა და ფეჩადის ჟესტის ფეს წითელია გიზგიზებს იმენა და აი ლიმონკა ამევიღე ჩიბიდან და ტრუბის მხარეს დავდევი. ტრუბასთან დავდევი და პოზიციონ იყო ოჯახის პატრონი ბიჭი, ახალგაზრდა ჩვენზე 2 წუთი უძროსი იყო რა. ჩვენ ოცების უკავით ის 18-ის თვალები, ასე გო პ პ პ პ პ ძაღჯა ბე ბე თურმე ჯარეთყობოდა მანამდე რა, თურმე ენა ეშლება ბიჭო და პანიკებში ვარ, კონჩხვები და რაცხები ემართება ბიჭო ამას. აი როდეინმა დინახა ბიჭო, აი ლიმონკა ტიპი კრუჩხებში ჩაგვივარდა ბიჭო.
შეხედე ხა მივხვდი რომ ფეშზე მიმანიშნოს რომ ფეშიდან ეიღდა ევიღე ეს ლიმონკა მიჭირავს ხელში და ამას ვეონებ კარგად ხო ხო და აი ლიმონკა წვირთან მაკაზე ტიპა ბე იძახის და ხელში მიჭირავს ლიმონკა და ცალი ხელით ურახუნებ ტიპს ნაკჭირს მის დაწყნარდი სათამაშოა ვეონები ბე იძახის ბიჭო რა ბე და აი სულ არ გამახსენა ხელში რომ მიჭირავს ბიჭო და აქედან გამათრია იმან მე გამოვარდა ი ავანტყოფი რომ მყავდა ნერვოზიანი ძმაკაცი ლოგინიდან წამოხდა რა ხდებაო რა ხდება მე მეორე ეუნება ლიმონკა ცხვირთან მოუტანაო იმენაო ჯერ პენზე დუტო მე ცხვირთან მოუტანაო და ვერ ვასულიერებ ტიპს და კაროჩ წყალის მისხმები და გარეთ გაყვანები სულთა ჰაერი და მასაჟები და აბაი ვარჯიშე ძმა და ბე იცახი და ბე ჩემა შვიდობა ნუ გეშინია და კაროჩე, დავამშვიდეთ, ახლა დაგვჭირდა იმის წამლები მეორე ძმაკაცის, აი გავჭეჭყეთ წამლებით. ხო და ბებეგეიჩი და ხო და კაროჩე, ამ თემაში ვართ, აი დავამშვიდეთ, აი ტიპი ფეხები დაუბანეთ იმენა, რა, ფეხები დაუბანეთ ტიპს, გავამშრალეთ იმენა, ყვერებზე მევეფერეთ, როჟა რო არ მოგვიკტეს დილამდე, ბიჭო. ხო და კაროჩე დავაწვინეთ დივანში და იავნანაც უმღერეთ და ყველაფერი და წევს რა ტიპი, ანუ არძინოს წევს რა და ჩთვალებია გახელილი რა. ჩვენ ვზივართ აფერცი ფეშთან გვერდზე წევს რა, შორს რა წასულიყო მე და ჩემი ძმა კაცო აგზელებ ძმას კაცო ხაჭაპური გვაქვს ერთ წალ გატეკილი, ერთ წალ ხაჭაპური მოვტეხავთ ასე ფეშზე დავადო გახუხდებას იმან ოთკა ხაჭაპური, ოთკა ხაჭაპური და ფეიხო ეს კომპოტი და გახსენი კომპოტი იმენა გნიაში ვარ ძმა ვსვამთ მე და აი და ბიჭო ადგა რა აი ჩემი ძმაკაცი და დახედა მას დრაფერ ხარო რა არა იმან დაგვიძახა თუნდა თვალი წამლები მომიტანოთ იმას უღე წამლები დავალევი და მობრუნდი და ამას თვალები გახელილია ბიჭო არ მოძრაობს არ ახამხამებს ბიჭო და აი ჩემი ძმაკაცი მეუბნება ბიჭო მოგტა მე მგონიო ჩემი კარგი ვინ მოგტა მე უთხარ შენ ნორმალური თუ ხარ მეთქი და ტარიაო ბიჭო თვალები გახელილია ხო ბიჭო მივედი სიმონ და ძმა გესმის მეუბნე აქ ხარ ხომ შვიდობა გაქვს ძმა თვალი დაახამხამე ძმა და ხელზე სულ კიდევ ხელს ბიჭო სუნთქავს ტიპი მოწელი მოძრაობს ყველაზე ან პირთან ხელი მივიტანე ხაერ ზგრძნობ და მეთქი ვასკია პოზიციო აი ძალიან ცუდათა სასწრაფო გვინდა მეთქი რა ჩემი ყლის სასწრაფო ტელეფონი დაგვიჯდა მეზობლებს იგი ყლეზე კიდია იგი მაგარმთრალები არიან და ამ ოპტიალში ვარ ციმო და ბიჭო მეთქი მაშინ უნდა დავარტყა მოასოლია რომ მინდა მეთქი რა ანუ ტიპი ცუდათაა რა უნდა ხიო მეთქი რა უეჭველი მეთქი მე ხიე მაგის პირში არ ჩერვეცი გავაგანე ხიე ციმო და რაი და თურმე ეძინა თვალღიას ბიჭო და მეორე ეტაპი დაიწყო დეინახა ლიმონკა დამინახა მე კამბო კაროჩა აი პიზდეცი იყოს მო მეორე ეტაპი დაიწყო და კაროჩა დილა უკვე რა 8-9 საათია გათენდა სიმონ მე და აი ჩემი ძმა გათვალი აი მეორე ნეროზიანი იქნებ ხანკალობს აი გადმოდე შიშკა ბე იძახის და კაროჩ თელიბრიკოლი რა იცი ამ ზაბორიდან ხო გადმომაგდეს და თურმე მეზობლიდან შესასვლელი ხონია და ჭიშკარი ხონიან ერთმანეთში და მე ზაბორიდან გადმომახტომეს აი ესე არ ვიცი ის ბიჭი თუა ცოცხალი ნახდათ მე იმის მე ზურგა ჩერჩავს უوار და ის ლიმონკაც იმის მე არ დამჭერია ხელში და გადავაგდეთ. ეს ისტორია. და ხო, იმას ჩემს მაგას კიდე იარაღი გონდა.